ეს დედა ჩემის ბარია, სხვათა შორის როიცოდე. ამერიკო! Να το το να είσαι possible, αμφόλα! Ჩემის ფორმის ქვეყანაში გაზდილმა გოგომ, ეს კადოშის ფორმის ქაყალაყი უნდა მომიყვანო, აკა? Гладиатори დავაყენე. Რა гладиатори, ბიჭო, радиатори. Ამერიკაზე უბრალოდ ეყა. Თავს მოიკლავ. თავს მოიკლავ რა თეთრი გედი ხარ, ჯები დედა სპეცა. ფლაქსები ჩაიცი ბარებდე. ჩამენო. ჩემო ხეთ ხო არ მაჟრიალებს? არა. არა, შენ გაჟრიალებს. შენი მარცნოდარი. ნახეთ კვირას 13 აპრილს 23 საათზე. კომედი შოუ რუსთავიორზე.